საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი პარლამენტში ყოველწლიური მოხსენებით წარდგა და ხელისუფლება ისე გააკრიტიკა მისი ვენით, რომ თქვა, სულ კუდებით ქვები გაასროლინა. პრეზიდენტს ძალიან კრიტიკული გამოსვლა ჰქონდა და ოცნებას ამ სიტყვებით მიმართა. „სად გახართ? Რატომ ჩამოშორდით ხალხის ნებას და მისგან აღებულ მანდატსო? Გავრილობის ჩამოყვანით პირველად გააჩინეთ ეჭვების საგარეო კურსერო.“ Am განცხადებების მოსმენის შემდეგ რაღაცნაირი გზნობა გამიჩნდა, რომ თითქოს პრეზიდენტი გასაფხულზე გალღვა. ხო, გალღვა, გასაფხულზე. პრეზიდენტმა ძალიან გააღიზიანა ქართული ოცნება და ზურაბიშვილის მხარდაჭერას ნანობენ. განაცხადეს, რომ ბოდიშს უხდით ამომრჩეველსო. დანაშაული ჩავიდინეთო. ისე ხელისუფლებამ ამ 10 წლის მანძილზე პირველად აღიარა დანაშაული. Arată am pactis gata pentru leba cei lebo de națebze. Cam o sumă cu așa. Oba chiar da etcua. Națebzo marca uda cesieri candidati. Amitot da ucilet chiar is ura bisul sa magram. Cicarob te bato nebo. Cicarob da sad ke cicareba. Agar gata pentru versiul cu aunat pe fond. Am pactze am din arăze mas zai tot una. Rațion magis gata prezident de baze. Vizualet achia chuen se uda. Amuka mi am așa ke tahmit. Martla magrat vizualet. Ma vai martla magrat. Ormoz darva. 48 გვახსოვს ყველას ეს კი. ისე მართლა რას თქვენი წვალეთ ეხა ზურაბიშვილი თქვენი პრეზიდენტი რო გამხდარიყო და ეს კიდევ ადგა და უცებ ხალხის პრეზიდენტი გახდა. და კიდე ისა, აი ბანერებზე თქვენ რო იღიმოდით, ახლა ვინდარჩა გაღიმებული? თუ დაუკვირდებით, სალომე არის ერთადერთი ადამიანი, ვინც თავისი ქმედებით მთელი საქართველო გაერთიანა. ანუ პარლამენტში მის ასეთ გამოსვლას არც ოპოზიცია ელოდა და არც პოზიცია. Რაც შეეხება ოცნების ბოდიშს, ნუ ავი მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლება მხოლოდ ბოდიშით შემოიფარგლება და ეხა იმ ორ კილო ხალხს და კარტოფილს უკან არ დააბრუნებინე სამოფჩეულს. რა ვიცი, არ იქნება კაი სანახავი, ეხა თუ ნახოთ ხალხი როგორ არიგებს უკან კარტოფილს და ხალხს. ოცნება, იხარეთ ახლა ბოდიში. აკირჩიეთ პრეზიდენტად ღარებაშვილი არჯობდა? ერთდროულად პრემიერიც იქნებოდა და პრეზიდენტიც. აი რა საქმე აქვს ეხა პრეზიდენტს ისეთი? Premierii Robert și ei tau septa. Am pirichit. Tan magazert gus, mi s-a haudit, ha? Sahal hodam celma, Leon Iosel Elma Tauis, Modgilet, Natia Giulachidze, Aliko Elisa Shulis, Tishuli Danishna. Aud cu eha, ma zi, avem moglete si Iosel Elin, nepoti și țaruar gara. Arua. Tauis i chiar. Elisa Shulis n-a tesavit de asakma. Ai găti nepotismi n-a dat argam. Moglet a atcat aer tiamba ui amazero, Elisa Shulis, Tishuli Danishna, da halho. Nu harte se te ceasa prebule, bisul ramba ui. Ჯერ მოადგილე გახდა და მერე გახდა ელისაშვილის დიშვილი. კი, ესეთები წერდა. ამ ამბავს ერთადერთი დადებითი რაც მოყვა, გავიგეთ რომ ელისაშვილს დაყავს. დიახ. მამუკამ დინარაძე აპრილშიც გაგიკვირდებათ და მამუკამ დინარაძე დარჩა. და განაცხადა რომ ოპოზიცია მხარს უჭერს ადამიანს ლაზარეს, რომელსაც ბრალად ედება პოლიციელის ცოცხლად დაწვის მცდელობაო. Mamuka, ესე იგი, მაქსიმალურად მძიმე სიტყვებით შეეცადა ადამიანის გრძნობებზე თამარს. Მაგრამ მამუკა, რატომ უსუბუქებ მაინც ესე დანაშაულს? ნახეთ, აი მაინც ჰუმანური რო არის რა. იმას კი არ ამბობს, რომ გაიტაცა, ტყეში წაიყვანა, ხეზე ჩამოკიდა და მერე უპირებდა დაწვას. არ უთქვია ეგრე? მამუკა, ეგ გული დაგყვავს შენ. Ნუ ხარ ეგეთი კეთილი. პოლიტიკა სასტიკი სფერო არის. Genzi taubas, ger satanistem se zahtnen, ahla, socla, datui, sute loba, dar avem goni, șem de gina bi džikneba, genzi taubis gan marteba. Genzi. Cartul iot nebis gan marteba, aici. Genzi. G. Jojo heti. E. Enatlikina. N. Nakar mukari. Z. Zolebianida. I. Imnaire. Da problema. Batonu mamuka. Ise romicodet, rastkoin akcija ze halstral jashit. Ik policijalski era. დაჭმუჭნო ქაღალს ვერ დაუკიდებდი, ცეცხს დამიჩერეთ. დამიჩერეთ. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ცნობით, რიკოთის ავტომანი ავტომობილებისთვის კვლავ ჩაკეტილია. რა ვიცი, ესე იგი, დავით აღმაშენებლისგან სხვა რამე გესწავლოთ, მარტო გზების ჩახერგვა რო ისწავლეთ. კიდე ბევრი რამე გააკეთა მან კაცმა. როდის ადგება მოძრაობა მაგისტრალზე ჯერჯერობით, მეგობრებო, არის უცნობი. ხო და ქართულ ოცნებას გინდა მიმართო. დასავლეთი რომ არ გინდა, გავიგეთ ეგ და დასავლეთ საქართველოს აღარ გინდა? როგორ არის? საქართველოში დემოგრაფიული მდგომარეობის გამჯობესების მიზნით სპეციალური საბჭო შეიქმნა. დიახ. ესე იგი, ხელისუფლება ერთი მაგაში არერეოდა და ეხა მაგაშიც ჩაერევა. ბარემ რა ვიცი, სექსის ლიმიტის დაგვიდგინეთ, რამდენჯერ უნდა გქონდეს კვირაში. და ხალხობით მაგალითად კვირაში სამჯერ თუ ოთხჯერ.
Specialuri საბჭოს შემადგენლობაში შედიან ყურადღება ჯანდაცვის, ფინანსთა, საგარეო საქმეთა, ეკონომიკის, გარემოს დაცვის, ინფრასტრუქტურის, კულტურისა და სპორტის, იუსტიციის, თავდაცვის, განათლების, შერიგებისა და სამოქალაქო საკითხების მინისტრები, ასევე აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, სტატისტიკის სამსახურის დირექტორი, პარლამენტის თავმჯდომარე, კომიტეტის თავმჯდომარეები, მოკლედ იმდენი ხალხია ძმაო ამაბავში, ჩართული მგონი გამრავლება ნაღდა დაგვჭირდება ჩვენ. ამდენი არიან აღა გამრავლებას ველაპარაკობ. Ხელისუფლება ხალხის გამრავლებაზე იზრუნებს, ეს უკვე გავიგეთ. Მაგრამ ერთი კითხვა მაქვს, ანუ უფრო მეტ ადამიანს გინდათ რომ გაგვიმწაროთ ცხოვრება თუ რა გინდათ? Რისთვის იქ? Ისე საინტერესოა ეს საბჭო მარტო ქოცებს გამრავლებს თუ ოპოზიციასაც, მე მართლა მაინტერესებს, იმიტომ რომ ხაცნერი საფრთხილო საქმეა, ხო იცით თქვენ? Кай გამრავლდნენ თქვა ქართული ეცნების ხარდამჭერები, მაგრამ ოპოზიციის ხარდამჭერებს თუ გამრავლდნენ და სატანისტები? Კიდევ ერთი კითხვა მიჩნდება. Აუცილებლად უნდა გამრავლდეთ ახლა ჩვენ ღარიბაშვილის და კობახიძის ქვეყანაში. დავფიქრეთ, ნამდვილად გინდა გამრავლება? ისე კითხულობ კაცო, მაინც გასწორებ. ისე მინდა გითხრათ, რომ ამ ფაქტით აშშში მაყოფილები იქნებიან. იმიტომ რომ მაგათი მოსახლეობის გამრავლებასთან პირდაპირ ბმაშია. ძალიან მარტო გამესკეთით. დემოგრაფიული განვითარება პირდაპირ პროპორციულია ქვეყანაში არსებული სოციალური მდგომარეობისა. ანუ არსებობს შემოსავალი, არსებობს მომავლის იმედი და დემოგრაფიაც ვითარდება. გილოცავთ. დემოგრაფიული გაუმჯობესების სპეციალური საბჭო დახურულია. ახლა შეგვიძლია განაგრძოთ არაფრისკეთ.